მიმართავ მთავრობას, მიმართავ კერძოდ კახი კალაძეს, გახარიას და ასევე მთელს პარლამენტს. არსებობს, მინდა გითხრათ, თქვენთვის სამი კატეგორია, რომელსაც ხალხი აღიარებს. ეს არის ნაცმოძრაობა, ეგრეთ წოდებული ნაციონალები, არის ოცნების მოძრაობა, რომელიც არის ეგრეთ წოდებული ქოცები, და არის ყოფილი ნაციონალები, რომელიც ოცნებაშიც გაწევრიანდნენ, ანუ მარიონეტები, რომელიც ყველა მთავრობას ერგება, მათ დაარქვეს ნაცქოცები. ჩვენ მინდა გითხრათ, რომ თუ არ იცით საქართველოში თითქმის 40-50% და შეიძლება 50%-ს ჭარბობდეს, მეოთხე მიმდინარეობის ხალხი არსებობს, რომელიც აბსოლუტურად არც ნაცებს მიეკუთვნება, არც ქოცებს მიეკუთვნება და არც ნაცქოცებს მიეკუთვნება. ეს არის ჩვეულებრივი მოსახლეობა, რომელსაც უნდა სიმშვიდეში ცხოვრება, რომელიც არ არის პოლიტიკური. მე მინდა გითხრათ თავიდანვე, რომ ვარ სრულიად აპოლიტიკური. იმიტომ რომ თვითონ ხელოვნება არის თავისუფლებაში ვარჯიში. ჩვენ ვართ ჩვენი თავისუფლები. ხვდებით, რას ნიშნავს ეს სიტყვა? შენი თავისუფალი. როგორც ეკლესია არის თავისუფალი და თქვენ კანონებს არ ემორჩილება, შესაბამისად ხელოვნება არის თავისუფლება, რომელსაც შემოაქვს თავის შინაგან მეში მუზა. მუზა კიდევ მინდა გაგიმარტოთ რა არის. მუზა არის ხელოვანი შთაბეჭდილება, რომელიც შეიძლება იყოს ერთ კონკრეტულ ადამიანზე, შეიძლება იყოს სამშობლოზე, შეიძლება იყოს პოლიტიკაზე, შეიძლება იყოს ბუნებაზე და შემდეგ ეს თემა არის მათთვის მნიშვნელოვანი და ეს გამოაქვს ტილოზეც, ფურცელზე პოეტს, ასევე მსახიობს თავის და რეჟისორს თავის სიუჟეტებში. აუცილებლად მინდა აღნიშნო, რომ ჩვენ ძალიან ცუდ მდგომარეობაში ვიყავით გია ბუღაძის დროს. დაიხურა ნიკოლაძე, დაიხურა თოიძე, დაიხურა მეცნიერებათა აკადემია, დაიხურა იმ პერიოდისთვის გეოლოგიის ინსტიტუტი. ზუსტად აი ეს მეცნიერები, გეოლოგები, მხატვრები და მწერლები ყველანი განაწყენებულები იყვნენ ნაცმოძრაობაზე და ასევე ჩვეულებრივი მოსახლეობაც, რომელსაც შეეხო უბრალოდ თავისუფლება გადავიდა იმ პერიოდისთვის დიქტატურაში. ჩვენ მოგეცით თქვენ ხმა. არა იმიტომ, რომ ჩვენ ვიცოდით, რომ თქვენ ნამდვილად კარგად იმოღვაწევებით, უბრალოდ ის მდგომარეობა, რომ აგვერიდებინა. ჩვენ ვართ აპოლიტიკურები, კიდევ ვიმეორებ. შემდეგ თქვენ მოგეცით არეალი, სრულიად არ გეჭრებით პოლიტიკაში, არ გვაინტერესებს, ხვდებით? იშოვეთ ფული, გააკეთეთ საქმე, გააკეთეთ ბიზნესები, აიშენეთ ცხოვრება. არ ინტერესებს, ხვდებით? აბსოლუტურად არ ვერევით კი არა ინფორმაციას არ ვუსმენთ, იმიტომ რომ კონდეს სუფთა აურა და შევძლოთ ცხოვრებისეულად ჩვენი ხელმომჭირე ცხოვრების გაგრძელება. ვინაიდან ჩვენ, რადგან ჩვენი თავისუფლები ვართ, პარალელურად ვართ დაუსაქმებლები. პარალელურად არ გვეხება სოციალური დახმარება, მინდა გითხრათ. არც სამსახურები არ გვაქვს, ჩვენ თვითონ ვისაქმებთ თავს. ბატონო კახი და ბატონო გიორგი გახარია და სხვებო და სხვებო, მთელი პარლამენტის წარმომადგენლებო, თქვენ იღებთ კანონებს დიქტატურულს. 400 კაცია უბრალოდ გრიპიანი, რომელსაც კორონავირუსი ქვია, იქიდან 100 რაღაცა გამოჯამრთელებულია, 100 რაღაცას აქვს 37 სიცხე. 4 კაცია მიცვალებული, რომელიც არის 100 წლამდე და 80 წელს გადაშორებული ხალხი, რომელსაც ჰქონდა სხვადასხვა დაავადებები და ის ჩვეულებრივი გრიპის დროსაც შეიძლებოდა მათთვის სატანი არ ყოფილიყო. და ამ დროს თქვენ მეგობრებთან ერთად უნდა გადაადგილდებოდეთ მანქანით. ყოველგვარი საშვის გარეშე, იმიტომ რომ სახეზე გაქვთ, თქვენ თვითონ ხართ საშვები. ამის საფუძველზე ხალხი გამოვა ქუჩაში და ხმას აღარავინ აღარ მოგცემთ, მინდა გითხრათ. თუ თქვენ ესე განაგრძობთ აი ამ თამაშს, თქვენ ძალიან შეხვედით როლებში. გვაქვს ეგეთი იდეა და გვინდა უბრალოდ კითხვის სახით დავსვათ ეს ჩვენი იდეა და
მაინტერესებს საზოგადოებით მოსაზრება, მოსაზრება ამასთან დაკავშირებით. კვირაში ორი დღის განმავლობაში, მაგალითად შაბათი კვირა, ხო არ გავაკეთოთ აკრძალვა კერძო ავტომობილების? მოეწონა თავისუფალი ქუჩები და შაბათ კვირას აგვეკრძალება გადაადგილება. წინააღმდეგ შემთხვევაში დააწესებენ სანქციებს, იგივე 6 წლიან ციხეს და 3000 ლარს. ჩვენ უნდა ვიყოთ შინა პატიმრობაში კვირაში ორი დღე და თვეში 8 დღე. თქვენ თუ არ გინდათ, რომ ცუდად დაასრულოთ თქვენი მოღვაწეობა, გამოვა ერი და ბერი, გამოვა მთელი რეგიონებიდან ჩამოვა ხალხი, ყველას ვერ დააპატიმრებთ. თქვენ თუ არ იცით ბატონო კახი და ფუფუნებაში ცხოვრობთ, კვირაში ორი დღე კი არა, შვიდივე დღე მუშაობს ხალხი, მინდა გითხრათ. არც ერთი დღე არ აქვს დასვენება. დასრულდა თქვენი მოღვაწეობა, თუ ეს გაგრძელდება მინიმუმ ერთი კვირა. სწორად დააბალანსეთ, როგორ უნდა მიიღოთ გაწმენდილი ჰაერი და არა ჩვენი ციხეში და სახლში ყოფნით. ეს არ არის გაწმენდილი ჰაერი, ბატონო კახი, კანონი უნდა იყოს ყველასთვის. ან არ უნდა კანონობდეს კანონი, მე ესე მესმის. კანონი მარტო ნახევარი მოსახლეობისთვის არ გაგივათ. კიდე გეუბნებით, აპოლიტიკურები, არც ნაცები, არც კოცები, არც ნაცკოცები. ბართ აპოლიტიკურები, შვიდობიანი მოსახლეობა, შიერი ადამიანი ყველაფერს გააკეთებს. მე უკვე ყველანაირი მოთმინების ფიალა მეწურება და თუ ვინმეს გეწურებათ, ამოიღეთ ხმა ჩემთან ერთად. ცოტა ხანში ყველა გამოვალთ ქუჩაში და ვინახავთ რამდენს დაიჭერთ ციხეში.